Kalbatoni Madonna koyduz muhmer bata upabebiz dağçıs federasyiz kanzvaneliye çoğunuz domari Kalbatoni Madonna mogi salmabit. Çoğunum temazı savubari davitqet randonime tuiz zin magram xeydav tron problema dresaz isatevi aktualur ya da dres albat upru aktualur ya da zapxulia da mağal temperaturi şamtfuaşi gansak utrabit uratrabit hunda uygot rodesaz sakme eheba sursaz. Sain tereso rato mara uyna amacmab stremde kuchashi kasaqidat gamot anil produkta rato ver gamo uyna xa şasabamisi utqeba. იცით რა, ძალიან კარგ თემში ეხეთ, ვინაიდან ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ, რომ საფულში მარტო საქართველოს მოსახლეობა არა. საქართველოს ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, მით უმეტეს აჭარას და ბათუმს. აქედან გამომდინარე, ფაქტიურად ყოველთვის მნიშვნელოვანი, როდესაც ადამიანის პროდუქციის უნდა ვერი და ხარისხი. Magram rastat skare vajro başı verin ayrat uçunol qopuz verim o vaxtet. Ya çeğeba kontrolsa zeydam xidvel bat, da uç dikeda bu sursat iz unnevloba ezari struktura, sahem tipi struktura, romeliz adzes dikeps ak kontrole çurt iz unnevloba skve qanaşi. Magram, gare vajro ba ezari skano targveba, romeliz unda ağmo yip xuras, da romazet pasuhir gebloba, trianat ekis treba, meriyaz da tüit partvelobas. Akeden gamom dinare, ვინაიდან ეს კანონმდებლობის ფაქტია უკვე, რუსეთის ეროვნული სააგენტო გარევაჭრობას არ აკონტროლებს. მე ძალიან მომეწონა ერთ-ერთი ქალბატონის კომენტარი, რომელმაც თქვა, არც მაღაზიებში არ ავარ დაცულებიო. ვითანხმები, მე ვიყავი ჩამოსული აჭარაში, თქვენთანაც ერთად ძალიან დიდი მადლობა თქვენ ტელევიზიას, თქვენთანაც ერთად გავაკეთეთ გარკვეული ბაზრის მიმოხილვა, სამომხმარებლო ბაზრის მიმოხილვას და ძალიან ბევრი პრობლემა აღმოჩინეთ ფაქტიურად და ძალიან ვიკვირს, როდესაც ძალიან სიამოვნეს მაგალითად ქართლის ტერიტორიაზე, კახეთის ტერიტორიაზე, იმერეთში, სურსათის ეროვნული სააგენტო მაქსიმალურად გააქტიურებულია, იგივეს მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, მოსახლეობამ აჭარის ტერიტორიაზეც, მაგრამ დღესდღეობით მე როგორც მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე ვაფიქსირებ, რომ აჭარის სურსათის უნებლობის სამსახურით მე კმაყოფილი არა ვარ და რატო? იმიტომ რომ თქვენთან ერთად გავაკეთეთ სიუჟეტი და ხუთი შემოწმებული ობიექტიდან ოთხი დაჯარიმდა და დაიხურა კრიტიკული შეფასების გამო, ხოლო ერთი ობიექტი დაჯარიმდა, ვინაიდან ის ახდა გადაგასული პროდუქციის რეალიზაციას. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე საზოგადოების ნდობა სურსათის ეროვნულ სააგენტოს მიმართ არის ძალიან დაბალი, მაგრამ აი უბრალოდ რომ გადავხედოთ სტატისტიკურად, რომ გადავხედოთ სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების მუშაობას, ისეც რეგიონია, კახეთის რეგიონში, იმერეთში და კიდევ მეორე ქართლში რადიკალური განსხვავებაა. გავეტონო მადონა, თქვენ საუბრობთ ახლა რომ ძალიან გული მწყდება რომ აჭარაში ესეთი გავეტონო მადონა, საუბრობთ რომ არ ხართ კმაყოფილი აჭარის სურსათის უნულობის სამსახურის მუშაობით, მაგრამ ჩდება ლოგიკური კითხვა, ვინ იცავს მოქალაქეების უფლებებს მაშინ, როდესაც არც მერის, არც ერთი სამსახური და არც სურსათის უნულობის სამსახური პასუხისმგებლობას არ იღებს გავს შემთხვევაში? ვინ არის ის ორგანო, რომელიც მოქალაქეების უფლებებს დაიცავს ამ შემთხვევაში? პირდაპირ მერია არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ გარევაჭრობა მძირვარებს ფაქტიურად აჭარაში, მაგალითად თბილისში მიიღო მერიამ გადაწყვეტილება, გარკვეული ადამიანებისთვის ეს ძალიან მტკივნეული იყო, მათ შეთავაზეს ალტერნატიული ფართები, მათ შეთავაზეს საშაღავათო პერიოდი და ამ პერიოდით ისინი ისარგებლებენ და განაგრძობენ თავიანთ საქმიანობას უკვე ისეთ ადგილებში, სადაც სანიტარული ნორმები იქნება დაცული. თუმცა აჭარაში დღესაც არსებობს გარევაჭრობა, დღესაც ჩვეულებრივად იყიდება ქუჩაში ისეთი მალფუჭებადი პროდუქტები, როგორიც არის ძის პროდუქტები, ხორცი, ხორცპროდუქტები და თევზი, რა თქმა უნდა, რაც ყოველთვის დაუშვებელია. ასევე მე კატეგორიულად ვეწინააღმდეგები ბოსტნეულის რეალიზაციას ქუჩაში, ვინაიდან ზუსტად აი თქვენ ახსენეთ კომენტარში მძიმე მეტალები, ზუსტად მძიმე მეტალები დაბინძურება ხდება წყლიდან და ძირითადად ჰაერიდან, აქედან გამომდინარე, როდესაც მანქანის გამონაბოლქვი ილეკება პროდუქტზე, მისი მოცილება არ არის ესეთი მარტივი, ის ხდება ადამიანის ორგანიზმში და უკვე აზიანებს
მოსახლეობის ჯამთობით. ქალბატონო მადონა, ზაფხულის განმავლობაში და მაღალი ტემპერატურის გათვალის წინაშე სურსათის საშუალებით მოწამვლის რისკი იზრდება. ამ შემთხვევაში რაიმე სახის რეკომენდაციებს ხო არ მისცემ ჩვენს მომხმარებელს, რომ თავი დაიცვან და თავი აარიდონ ამ სიტუაციას, რადგან ხშირ შემთხვევაში მათ გამოსავალიც არ აქვთ და მაინც უწევთ ამ პროდუქციის ყიდვა? იცით რა, გამოსავალი არსებობს, უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ ის. არსებობს რამოდენიმე არგუმენტი, რაზეც აქცენტს აკეთებს მოსახლეობა გარევაჭრობასთან მიმართებაში, მოსახლეობის გარკვეულ სეგმენტ, გარკვეულ ნაწილს გულისხმობ. ზოგი ამბობს, რომ იქ არის უფრო დაბალი ფასები, ნაწილი კი ამბობს, რომ ქუჩაში ნაყიდი პროდუქტი არის მათთვის მისაღები და უფრო შაღალათიანი ფასებიდან გამომდინარე ყიდულობენ ისინი ქუჩაში. მაგრამ ეხლა განვიხილოთ ჩვენ, ეს ძალიან მარტივი არის ამ მითის გაბათილება, ვინაიდან თქვენ წარმოიდგინეთ, მე ჩამივარ და ხელთ სასწორი, სადაც სასწორი 10 კილოგრამზე იყო გათვლილი და არა კეთილ სიმისიერმა რეალიზატორმა მოიფიქრა და შეცვალა ციფერბლატი 12 კილოთი ჩაანაცვლა, აქედან გამომდინარე 200 გრამს უკვე ფაქტიურად ის მომხმარებელი ყიდულობს უკვე 200 მაპატიეთ გრამით ნაკლე პროდუქტს. აქედან გამომდინარე ფასი სიაფე რა თქმა უნდა გაბათილდა, მაგრამ იმასაც თუ დავამატებთ, რომ მომხმარებელი 20 და 10 თეთრის ეკონომიის გამო რისკის წინაშე აყენებს საკუთარი და საკუთარი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას, ისიც გაითვალისწინოს შემდგომში რა მედიკამენტები და დაზიანებული ჯანმრთელობის აღდგენა მას რა დაუჭირდება. აქედან გამომდინარე ეკონომიკურ რამე საშაღავაძე უკვე ზედმეტია საუბარი. ქალბატონო მადონა, დღეს მთელი დღის განმავლობაში ძალიან აქტუალური იყო მომხმარებელი ჯინს მიერ გამოქვეყნებული კვლევა და ამ კვლევის შედეგებსაც რომ ვისაუბროთ, რადგან 2012-2017 წლებში სხვადასხვა პროდუქტში ტყუის შემცველობის დარღვევის 63 შემთხვევა გამოვლენილი და საინტერესოა, რამდენად საგანგაშოა ეს სტატისტიკა. იცით რა, ტყვი დაბინძურება ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება აღმოჩნდეს, არა მარტო საქართველოში, და აქ არის ფაქტიურად პასუხისმგებელი არა მარტო სურსათის ეროვნული სააგენტო, არამედ სამი უწყება. ეს არის გარემოს დაცვის სამინისტრო და ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის სამინისტრო. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახდენს პრობლემის იდენტიფიცირებას, შემდეგში უკვე თუ კი ხორცს ვიგულისხმებთ პირუტყვი ყი რა თქმა უნდა საკვები დაღებულობს და ძირითადად აი ბალახი თუ კი დაბინძურებულია, გარემოთ კი დაბინძურია და წყალი დაბინძურებულია, ამ შემთხვევაში შეიძლება ძიმე მეტალები დაბინძურდეს ხორცი ან ბოსტნეული, მაგრამ თუ კი მოხდენი პრობლემის იდენტიფიცირება, შემდეგში უკვე შესაბამისი ღონისძიება უნდა გაატაროს გარემოს დაცვის სამინისტრომ, ხოლო ჯანდაცვის სამინისტრომ აუცილებლად უნდა მოახდინოს ინფორმირებულობა მოსახლეობის და შესაბამისი ზომები გაატაროს. ჩვენ ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ ეს პრობლემა არ ეხება მარტო მომხმარებელს, აქ არ ზიანდება მარტო მომხმარებელი, სერიოზული ზიანი ადგება ბიუჯეტს, თუ კი იმასაც გავითვალისწინებთ, რომ სახელმწიფოში მოქმედებს საყოველთაო დაზღვევა, ჩვენ ფაქტიურად უნდა მივაქციოთ ყურადღება მოსახლეობის ჯანმრთელობას, ანუ პრევენციული ღონისძიებები უნდა გავატაროთ, ვინაიდან ჩვენ შემდეგში უკვე უაზროდ. ბოლო კითხვას დაგისმევთ, ეხლა მაგდა მახსენა ტყვით დაბინძურებულ პროდუქტებზე საუბრობთ. ეს უბრალოდ დაბინძურებული პროდუქტია, რომელიც შეიძლება ადამიანმა მიირთვას, მაგრამ შემდეგში გამოიწვევს ეს ძალიან ცუდ შედეგებს, თუ არის უკვე 63 პროდუქტის მირთმევა უკვე აღარ შეიძლება და ანუ მოქალაქეებმა უნდა მოარიდონ თავი მსგავს პროდუქტი შეძენს. არა რა, ხოლმე 2017 წლამდე არის ეს ინფორმაცია, ანუ ესე ჯამი არის 5 წლის სურსათ ეროვნების სააგენტოს ნამუშევრისა, პერიოდულად ეს ინფორმაცია მე პირადად ცნობა, ვინაიდან მე მქონდა შოკება ბიგბორდის მათ ვებზე ამეკითხა ეს ინფორმაცია, ასევე საზოგადოებას აქვს ეს ინფორმაცია და შემდეგ გადამოწმების დროს უკვე ანალოგიური ფაქტები არ მეორდებოდა. ანუ და სხვადასხვა პროდუქტია საუბარი და უკვე შემდეგ გადამოწმება, როდესაც ხდებოდა ძირითადად ანუ პროდუქტი
ერთი და იგივე პროდუქტი დაფინანსებული ეგრეთ ჩდებოდა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი და საკმაოდ საინტერესო თმობა ძოთ ინფორმაციით.